აფხაზური ენის დღესთან დაკავშირებით სენაკში თემურ ბოკუჩავას სახელობის აფხაზეთის ნომერ მე-7 საჯარო სკოლაში ინტეგრირებული გაკვეთილი გაიმართა. ღია გაკვეთილს აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე დაესწრო. აფხაზური ენის შენარჩუნებასა და პოპულარიზაციის საქმეში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის სკოლის პედაგოგები დაჯილდოვდნენ. დღეს სენაკში აღვნიშნავთ აფხაზური ენის დღეს, რომელიც ჩვენი საერთო კულტურის და ეროვნული იდენტობის ნაწილია. აფხაზური ენის შენარჩუნება, დაცვა და მისი განვითარება აფხაზეთის მთავრობის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ამოცანაა. შესაბამისად, ამ მიზნით ჩვენ ხელს უწყობთ, რომ პოპულარიზაცია მოხდეს აფხაზური ენის. გილოცავთ დღევანდელ აფხაზური ენის დღეს. ძალიან მნიშვნელოვანია აფხაზური ენის შენარჩუნება. დიდი მადლობა დაფასებისთვის და ამ დღის მოლოცვისთვის. აფხაზური ენა არც თუ ისე ბევრ სკოლაში ისწავლება და ძალიან მიხარია და მაბედნიერებს ის ფაქტი, რომ ჩვენ ვართ ერთ-ერთი იმ სკოლიდან, სადაც აფხაზური სწავლა შეგვიძლია.